გამარჯობა ბატონ ლაშა. თუ შეგიძლია თქო თქვენი ახალი ნახატები რომ წარმოგიდგინოთ, დიდი ხანი არ ყოფილი ხარ ჩვენთან. ძალიან გულისხმობდა ბატონო, როგორ წარმოგიდგინეთ ბატონო, როგორ სათანადო. ძალიან გულისხმობდა, მე რომ დიდი ხანი აღარ სამიძახეთ ახალი ნახატები. ხომ მუზარ ქონდა. მუზაც მომივიდა და მოვედი მეც. კარგი, დავით. ახალი ნახატები აქვს ბატონო, ახლა წარმოგიდგინეთ ახლა სათხარ. დიახ. ძალიან საინტერესო ბატონო ახალი. ოდესის სუპერნატორი. ბატონი მიხეილი. ოდესის სუპერნატორი. ეს ახაც იყო სოთაშვილის სუპერნატორი, მაგრამ როგორც კი მოვიდა პეტენატორი გააგდო და წავიდა გააგდო. მეტანატორი. ორი სუპერგმირი ერთ ქანაში რატომ ამანო გაჭერდებოდა. მე ერთი საინტერესო ფინანსთა ზვინისტრი ბატონი ნოდარ ხადური. ფინანსთა ზვინისტრი. სანამ იქნებოდა ბატონო ანუ ეს კაცი მინისტრი რო იყო, მაშინ იყო 1.88-ზე კურსი. როგორც გახდა ლარი ჩალისმასი, გახდა ბატონი ზვინისტრი. ბატონი ზვინისტრი. ნოდარ ხადურია, ბატონო. აი ძალიან საინტერესო ადამიანი, ბატონო მანო. ალეკო გელისაშვილი, საკრებულოს წევრი. ბატონი ალეკო გელისაშვილი, ბატონო მანო. დარბის ქუის მარტო. ასი შვილია ბატონი. არც უსმენენ ქუის და ქუის. ასე და. გელივით კი არის ისე. კი, დარბიში ერთი გელივით. ძალიან საინტერესო ბატონო მანო. ბატონი პრემიერ მინისტრი ირაკლი მაღარიბაშვილი. ირაკლი მაღარიბაშვილი ბატონო მანო. ირაკლი მაღარიბაშვილი. იმიტომ რომ თურმე შეეშალა მთავრობას, თურმე შეეშალა, ეგრევე თავს ყობს ბიწაში. ვიცი არ დაუნახეთ არაფერი. ისე დადის მოწეთილი და თურმე შეეშალა მთავრობას, აბა, არ დაუნახეთ. ძალიან საინტერესო. ჩემი საყვარელი ნახატი, ყოფილი ქველმოქმედი ბატონო მანო, ყოფილი პრემიერი, წარჩინებული მოხალაკე, ყოფილი ოლიგარქი, ბატონი ბიზინა ნოლიგარქი. ნოლიგარქი და იმიტომ რომ ბატონო მანო ახლა სტიქია რომ მოხდა, ხო? კარგი გადამოვიდა ამას. მიდიხა და უთხარი ოლიგარქი. ეს არის ნოლიგარქი. ნოლიგარქი. აი ეს საინტერესო გამოვიდა. ბატონი ბიზინა ნოლიგარქი. ნოლიგარქი, კარგი. ახალი პარლამენტის ვიცე-სპიკერი, ესე ძალიან საინტერესო. ქალბატონი მანანა კობრახიძე. დაძებს, დაძებს. რუსთავიოს დაძებს, დაძებს. როგორც დაინახავს, ეს გაიშლება, ეს გაიშლება და გესლავს, მაგრამ ის კაიცი ჩვენ რომ ისე ყავს ასო და გაკეთებული შრატი. არ არის ის. 70 შრატი გონ გაკეთებული. 70, მაგრამ კობრახიძე მაგარია რუსთავიოს ოქს. იბატონო. და ჩემი ამის საუკეთესო ნახატი, ამ დროს მომივიდა მუზა, არ ვიცი და ესეთი გამომივიდა ეს პიროვნება, ბატონი თბილისის გერი. ბატონი თბილისის გერი დავით ნარმანია. გერი ხო, მაგრამ ეს ბატონო ხო იშვილა თბილისმა, კოკიდან. იშვილა და არა და ახლა გერი კი არა, ხანდახა შვილი არ ამართლებს და ეს გამართლებს და აი ესეთი არა გასაგებია. აი ესეთი გამომივიდა საინტერესო. აი ნახატი სასაცილო მუზა, მუზა, მე დავიდექი კიდევ რა რაღაცა შვილი არ ამართლებს და რაღაცა ცოტა არ იყოს არასასიამოვნო იყო ბაბონაშე. ნუ ახლა მაინც არ იშლი თქვენს აი ესეთ უშნო ჩვენს. ხო, მაგრამ ასეთი ძალიან საინტერესო და აი მეც სულელი ვარ რომ აი ესე ყოველთვის გეძახით და აი თქვენს რაღაცა ნაჯღაპნებს აქ ეთერში ვაღებ. ნაჯღაპნი არ არის მითხარით. ნაჯღაპნია ეს, აბა რა არის ეს რაღაცა? ამაში რა არის ნაჯღაპნი? ძალიან მაინტერესებს. არანაირი ხელოვნების ის არ არის. რა არ არის ამაში ხელოვნების მითხარი ერთი? არ არის, იმიტომ რომ თქვენ ხატვარი, ხატვარი კი არა. რა არის? ნუ თქვენ იცივინა ხარ? ვინ არის? თქვენ ხართ ხატვარი. ხატვარი ლაშა გაბულია, ხატვარი. მე კი არაფერი, მე ხატვარი კი არა, მაგრამ ეს სიტყვა დაგული შენ გაგესმის ბატონო? წამყვანია, ვითომ რაღაცებს ლაპარაკობს აქ ვითომ? დიახ, მე ორატორი ვარ, მე გამოვდიო და რაღაცებს ლაპარაკობ, დიახ. ორატორი ხარ, ხო? შენ ვოლატორი კი არა ხარ? შენ ხარ ჩმორატორი. აჰ, და მე ხომ ვაჩერა ხარ? ვაბუსა ყაფა ხარ? მაგრამ და მე ნიმუში